ekip da Pleiades მიეკუთვნები, როდესაც ადამიანები კითხულობდნენ, ურსულები უბრალოდ კითხულობდნენ მარტო ექიმის გვარს. Არა ინტერესებდათ რა პირობებში უნდა ეშობიარათ, საათ როგორ რანაირად რამდენ საწოლი ა პალატაში იყო ცხელი წყალი თუ არა. Აი მე როცა ექიმობა დავიწყე, ძირითადად ავტორიტეტებზე იყო გადართული მთელი ორსულთა ეს ნაკადი და ავტორიტეტების მოძიებაზე. Რითი განსხვავდება მაგალითად 80-იანი 90-იანი წლების ორსული 21 საუკუნის ორსული? Რა შეიცვალა? Რა მიდგომა შეიცვალა თუ არა? დიახ, რადიკალურად. Და ავტორიტეტების ძებნასთან ერთად, პროფესიონალების ძებნასთან ერთად დაიწყეს და სავსებით მართებულად პირობების მოძიება. Მე როგორც მამაკაც, როგორც მოქალაქეს მიმაჩნია, რომ ქალს აქვს უფლება იმშობიაროს საუკეთესო პირობებში. Იცით, წავიდა ალბათ ის დრო, როდესაც სადღაც ჩვენთან მაქსიმში საქართველოში მთიან ნაწილებში ბოსლებში მშობიარო და ალბათ წავიდა ეს დრო უკვე და ცხოვრება მოიტანა ის, რომ პროფესიონალის გარდა მშობიარე მე უბრალოდ ორსული ეძებს საუკეთესო პირობების მქონე სამშობიარო სახლს. Ეს გარკვეულწილად კონკურენციის რეჟიმში გამოყოფებს ჩვენ, ჯანსაღი კონკურენციის რეჟიმში არ გვაძლევს მოდუნების საშუალებას და სწორედ ამიტომაა, რომ იმედის კლინიკა ყოველ წამს, ყოველ წუთს აქ ტრანსფორმირება ხდება პირობებისა. Მე ვინც მიცნობს და ვისაც ჩვენთან უმშობიარია, ახსოვს, რომ ძველ იმედში დავიწყეთ ჩვენ კლინიკის სამეთოდოს ბაზაზე და იქ 4-5 საწოლიანი პალატები იყო, საერთო ბლოკი არსებობდა. ეს უახლოეს წარსულში, დაახლოებით 2000-იანი წლების დასაწყისში ვამბობ, სადღაც ალბათ 10-11 წლის უკან. მაგრამ დახეთ, როგორ შეიცვალა ყველაფერი. აი სწორედ ორსულთა მშობიარეთა მოთხოვნის სამებრ ტრანსფორმირდა მთელი სამშობიარო სახლი და დღეს თქვენ გაქვთ საშუალება იმშობიარო შესანიშნავ ბლოკ პალატებში, რომლებიც გახლავან უმაღლეს დონეზე მოწყობილი და მე თავისუფლებას მივცემ, ვიტყვი რომ ის, ვისაც ჩვენ ბლოკ პალატებში უშობიარია, ამაში დარწმუნებოდა, არ გვაძლევს მოდულების საშუალებას დღევანდელი სიტუაცია და იძულებული ვართ ყოველწლიურად, ყოველწამიერად სიახლე დავნერგოთ, არა მარტო ვთქვათ ამ კუთხით პირობების კუთხით, არამედ იმ აპარატურის კუთხითაც, რომელიც თქვენ და თქვენ ახალშობილს ემსახურება. ასე რომ ყავლ გასული აპარატურა საბჭოთა დროინდელი, რომელიც იყო ასე ვთქვათ ხმარებაში, აბსოლუტურად წარსულს ჩაბარდა და დღეს ჩვენ ჯგუფი ყავს შექმნილი, რომელიც ყოველწამიერად, ყოველდღიურად ეძებს ყველაფერს სიახლეს და რასაც აღმოაჩენს, ის ინერგება მერე ის აპარატი იქნება თუ სხვა ჩვენს კლინიკაში. არსებითი მნიშვნელობა აქვს იმასაც, რომ მაქსიმალურად უწევთ პროპაგანდას მშობიარობაზე მეუღლეების დასწრებას. ეს განსაკუთრებით უოლებს, ასე ვთქვათ, მშობიარეს მშობიარობას და ამავე დროს კომუნიკაციის საშუალებას ვაძლევთ. და რატომ არიყენებენ ჩვენი ორსულები და მშობიარები ამას, არ ვიცი, ყველა ბლოკში ვიდეო ტელეფონია დამონტაჟებული და მთელი მშობიარობის მანძილზე შეუძლია თქვენ მომლოდინე პატრონებს ქონდეთ კომუნიკაცია მშობიარესთან ტელე, ასე ვთქვათ, ვიდეო და ტელეფონის საშუალებით, რაც არსებითი მნიშვნელობის გახდა. ასე რომ აი ეს სიახლეები, რომლებიც ეს პირობები სამშობიარო ბლოკში არსებითი მნიშვნელობისა, ეს რომ არ იყოს არსებითი, მე ამდენს არ დაუთხოვდი, მაგრამ აი ჩვენ საინფორმაციო ტელეფონზე ხშირი არის ზარი, რომ თქვენთან ბლოკ პალატა არის, თქვენთან მეუღლის დასწრება დასაშვებია, დიახაც დასაშვებია და ამიტომ მინდა ეს ინფორმაცია თქვენ მოგაწოდოთ. სამშობიარო იმედის კლინიკა გახლავთ ის სამშობიარო, სადაც მისი ხელმძღვანელი ნეონატოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელთან, თავად ნინო ბოცვაძესთან შეთანხმებით ჯიკურად ვამბობთ იმას, რომ ჩვენთან არსებობს, დიახაც მე ვიცი, ზოგიერთ ეს არ მოეწონება, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცით ისიც, რომ ახალშობილი დედასთან უნდა იყოს, მაგრამ იცით რა, ასე დირექტივის დონეზე იმედის კლინიკასთან ჩვენ დირექტივის დონეზე ვერაფერს ვერ მივიღებთ. მე პრაქტიკოსი ექიმი ვარ და ქალბატონი ნინო პრაქტიკოსი ექიმია. ჩვენ ვხედავთ, რომ ქალი, რომელიც ფსიქოემოციონალურად გადაღვიდია
რთული მშობიარობის შემდგომ, ასაკის უკეთის შემდგომ, არ აქვს პირველ ხარებში ახალშობილის მოვლის საშუალება. ამიტომ ჩვენ გამოყავით სპეციალური ოთახები, სადაც მაქსიმალურად ახალშობილი დაყომდება, მანამ სანამ დედას არ შეეძლება მისი მოვლა. არ შეიძლება იძულების წესით აიძულო მელოგინეს მიუგდო მაპატიეთ ამ ტერმინისთვის ბავშვი დაუტოვო ღამე და ნაკეისალმა ქალმა მიხედოს. წარმოგიდგენთ ახლა, ამიტომ შეიქმნა ახალშობილთა ცალკე გაყოფილება, სადაც მაქსიმალურად ექვთნები საშუალო მეტ პერსონალი ბუნებრივია 24 საათიანი მორიგეობის რეჟიმში უვლიათ ახალშობილებს. მე აბსოლუტურად ვეთანხმები დედა ახალშობილის ჯაჭვს, სითბური ჯაჭვი ქვია ამას, ჩვენთან ეს კეთდება რასაკვირველია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დედის სურვილისამებრ 21 საუკუნეა ჩემოკარგებო, აქ დირექტივით იმ თაობასთან საუბარი, რომელიც დღეს მშობიაროს ძალიან რთულია, იმიტომ რომ ეს თაობა ჩვენზე ბევრად განათლებულია, მაგრამ აუცილებლად უნდა გაუწიოთ ანგარიში, თუ პაციენტის უფლებების დაცვაზეა საუბარი, მელოგინე ქალის მდგომარეობას. ამიტომაც გვაქვს ჩვენ აი ახალშობილთა ოთახები, რადგანაც ხანდახან ზოგიერთი ჩინოვნიკი საყვედურსამოს, მაგრამ დედებს დავეკითხოთ და იქ სანამ რამეს დირექტივას დავწერთ, ჯერ შევისწავლოთ საკითხი და მერე წერო. ეხლა რაც შეეხება ისეთ მელოგინეთა განყოფილება, ჩვენთან ორია, შევძელით ის, რომ შევქმენით ორსაწოლიანი პალატები მაქსიმალურად ვეცადეთ და შევქმენით ამავე დროს VIP განყოფილება, სადაც მომსახურებას ვიტია და აქ რასაკვირველია, თავიდან როცა დავიწყეთ სკეპტიკურად ვიყავით განწყობილი, მაგრამ მე მივხვდით, რომ აი უკვე მოთხოვნა ამისი არსებობდა, შესაბამისად როგორც ყველაფერში, აქაც იმედის კიდევ გამოიჩინა წინდახედულება და მოთხოვნილება მაქსიმალურად დავაკმაყოფილებთ თქვენი. ის რომ კვების საკითხი მნიშვნელოვანია ლოგინობის ხანაში, ამაზე ყველავთ ახდებით და მიუხედავად იმისა, რომ უამრავი თავსატყივარია მელოგინის კვება და უამრავ სხვა დაწესებულებებში გარედან შემოტანილი საკვები ხდება რაღაც ფირმებში აქვს, მე ეს კატეგორიულად აუძალე, უარი ვთქვი, იმიტომ რომ ასოხიზგებობა მთლიანად მელოგინის კვებაზე უნდა აიღოს სამშობიარო დაწესებულება და სახლი. აქ მზადდიახართ, ჩვენთან მზადდება საუკეთესო პროდუქტებით და ეს შეგიძლიათ ნებისმიერ დროს გადაამოწმოთ. მაქსიმალურად ვთქვით, რომ მრავალჯერადი კვება იყოს, არაფერი შეზღუდვა ამაზე არ არის და ეს საკითხი დასაწყვეტია ამართლებს. იმედის კლინიკის როგორც სამშობიარო სახლის ნოუ-ჰაუ შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ ჩვენ დირექციამ გადავწყვიტეთ ერთ ჭერქვეშ მოგვეთავსებია დედათა და ბავშვთა სამსახური, მარტო ნეონატოლოგიური კუთხით კი არა, არამედ პედიატრიული განხრითაც, რადგანაც ჩვენთან დაბადებული ახალშობილის ჯანმრთელობის პრობლემების შემთხვევაში ჩართულიყვნენ პედიატრები. დიდი ახთოვანებით მინდა ვთქვა, რომ ჩვენთან ფუნქციონირებს ახალშობილთა რეანიმაციის განყოფილება, რომელსაც უდიდესი პროფესიონალი ამ სახლის, დიან იჟარაძე ხელმძღვანელობს ამ დეპარტამენტს. მე რეანიმატოლოგები რესპუბლიკის მასშტაბით დამეთანხმებია, რომ ბატონი გია ერთ-ერთი პირველ საგანი გახლავთ, ვინც ახალშობილთა და მოზრდილთა რეანიმაცია დაიწყო, ასე რომ მივესალმები მას და მის ჩვენ კოლექტივში შემოერთებას და ღმერთმა არ დააჭიროს ახალშობილს რეანიმაცია, მაგრამ იქვე არის პედიატრიული სრული სტაციონარი. ეს კი რას ნიშნავს? ქალი, რომელიც ფეხმძიმდება, მოდის და იმედის კლინიკაში დგება აღრიცხვაზე, ანუ მთელი ორსულობა ჩვენი კოლექტივის წინ მიმდინარეობს, მიანი იცნობს ამ ორსულს, მშობიარობს ჩვენთან და შემდგომ 18 წლის ასაკამდე ნებისმიერი პრობლემის შემთხვევაში ბავშვის აღარ არის პედიატრული სტაციონარი და ინფორმაციის გასვლა ხდება წამებში. თქვენ აღარ ახართ დისკომფორტში, როდესაც მიდიხარ თქვა სამე პედიატრიულ კლინიკაში, იქიდან გეუბნებიან როგორ იყო ორსულობის ანამნეზი, აბა წამაკითხეთ, აი ამ სირბილს უკვე მოკლებული ხარ და ყველაფერი ერთ ჭერქვეში ხდება და ეს არის გაკეთებული ახალშობილებზე და მათ დედებზე ზურიდან გამომდინარე. დღეს ვერ მეტყვით ვერც ერთ სამშობიარო სახლს, რომელიც ერთ ჭერქვეში აერთიანებდეს სრული მასშტაბით პედიატრიულ საავადმყოფოს, სამშობიარო და გინეკოლოგიურ სტაციონარს. ამას არსებითი მნიშვნელობა და კალთა კონსულტაცია ლეოს.
აი ეს ძირითადი პირობები არის იმედის კლინიკაში და თუ დავამატებთ ამას იმას რომ ჩვენი კოლექტივი ერთ ოჯახად შეკულია და ჩვენი დევიზი არის უსაფრთხო დედობა და მაქსიმალური ყურადღება, მაშინ მივხვდებით რატომ ირჩევთ იმედის კლინიკას სამშობიარო სახლად. და შევაჩერო თქვენი ყურადღება სამშობიარო სახლი იმედის კლინიკის პროფესიონალთა გუნდზე. მიახაც სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, რომ მთელი 15 წლის განმავლობაში ჩვენ გეგმაზომიერად და მიზან მიმართულად ვახორციელებთ პროექტს, რომელსაც ერქვა პროფესიონალთა გუნდის შეკრა ჩვენი კლინიკის პირობებში. რაც მინდა გითხრათ, რომ წარმატებით დასრულდა, თუმცა პროფესიონალთა მოძიებაში კიდევ ვიმყოფებით, რათა მაგვარდაცნებული პროფესიონალი მიერ მართული შემთხვევა ბევრი გადარჩენების სიცოცხლეა. უამრავი ურთულესი ოპერაცია, რომელიც იმედის კლინიკის ფარგლებში ჩატარებულა, რასაკვირველია პროფესიონალთა გუნდის გარეშე წარმოუდგენელია და ეს არამძარავს არ არის მხოლოდ ნეანგინეკოლოგები, აქ არიან ნეონატოლოგები, აქ არიან ანესთეზიოლოგები, არამარტო ექიმები, არამედ საშუალო მედპერსონალი, ასე განსაზღვრა. ამას არსებითი მნიშვნელობა აქვს. თითოეულ თქვენგანს, რომელთაც თუნდაც ერთხელ მაინც ხონია ამ პროფესიონალთა გუნდთან შეხება, დამეწმება, რომ მართალს ვყაღადებ ამ წუთში. დასაკვირველია, იქ სადაც პროფესიონალიზმია, იქ სადაც სრული დატვირთვით მუშაობა არის ხარვეზებიც, არის სამწუხარო შემთხვევებიც, მაგრამ აქაც იმედის კლინიკა მაქსიმალურად მინიმალიზებულია ასეთი შემთხვევების რაოდენობა და ესეც სწორედ პროფესიონალიზმზე არის დამოკიდებული და პროფესიონალიზმის შედეგი გახლავთ. ამას წინათ ჩვენს კლინიკაში უნიკალური საკეისრო კვეთა გაკეთდა. რიგითობით მე-6 საკეისრო კვეთა და შენარჩუნებული იქნა ასეთ შემთხვევაში საშუალოსნოც. ეს ძალიან იშვიათი შემთხვევაა, დამეწუნებია ჩემი კოლეგა მეანები ჩვენს პროფესიაში. ამავე დროს დიდი წარმატებით მინდა აღვნიშნო იგივე ქალთა კონსულტაციის პროფესიონალთა გუნდი, და სწორედ აი აქედან სწორი ორსულობის სწორი მართვის შედეგი გახლავთ ის, რომ მერე ყველაფერი ლეგი არტის, როგორც იტყვიან, თავდება. გამოყოფა ძალიან რთულია, მაგრამ არც იმის უფლება მაქვს მე როგორც კლინიკის ხელმძღვანელს, რომ ჩემი პროფესიონალები არ წარმოგიდგინოთ და ისინი არ დავახასიათო თითოეული და არ გითხრათ, რომ მე ამატყივა რომ მუშაობ ისეთი პროფესიონალების გვერდზე, როგორც ზანდებია ქალბატონი მაიამ ჭერლიძე, ბატონი ზვიად ხოშტარია, ქალბატონი ლიკა ლუაშვილი, ბატონი დავით ებრალიძე და უამრავი სხვა, რომლებიც ძალიან დიდ დოლას ქმნიან არამარტო იმედის კლინიკისთვის, არამედ ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის. მარტო ის აღვნიშნეთ, რომ სამშობიარო ბლოკში, რომელსაც ბლოკის ხელმძღვანელი ბატონი გია გაბრიჩიძე ხელმძღვანელობს, დღეში 10-14 მშობიარობა არის ხოლმე და აქაც მეცნიერული კუთხით ბატონი კოტე ხარაბაძეა ჩართული ამ მშობიარობის მართვაში თანამედროვე გაიგლაინების გათვალისწინებით. მიღებული ახალშობილი საიმედო ხელში იმყოფება და მეწუნეთ, რომ ნეონატოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი გაუბედავდავით ქალბატონ ნიკო ბოცვაძე არამარტო ჩვენი კლინიკის, არამედ ქალაქში და ჩვენს ქვეყანაში აღიარებული ნეონატოლოგთა ალბათ პირველ ხუთეულში შედის. ძალიან მოგძალებით ვიტყვი და თქვენ ეს თქვენ თავზე გამოგიცდიათ ძალიან ბევრს. ძალიან მნიშვნელოვანია აი ასეთ პროფესიონალთა გუნდს როგორი ახალგაზრდობა მოსდევს და აქაც იმედის კლინიკამ სწორი გეზი აირჩია. შესანიშნავი ახალგაზრდები იზრდებიან ჩვენთან. მე ზოგი შესახებ შემიძლია უკვე ვთქვა, რომ მართლა პროფესიონალია. მაგალითად ასეთი არის დავით უმცროსი კომეშავიძე, რომელიც ხელმძღვანელობს ოპერაციული გინეკოლოგიის სექტორს და ვისაც შეხება ქონია ამ დეპარტამენტთან, მე ვხვდებით, რომ მე ჭეშმარიტებას ვამბობ ამ შემთხვევაში. არსებითი მნიშვნელობა აქვს
საშუალო მედპერსონალის გადამზადებას. ჩვენი ექნები ბებიაქალები გადიან უცხოეთი განათლების სამედიცინო განათლების კურს, რამოდენიმე მათგანი საზღვარგარეთ იყო მივლინებული სხვადასხვა მეთოდიკის ასათვისებლად, რამაც შედეგი გამოიღო. Მოკლედ, აი ასეთ პროფესიონალთა გუნდში გიწევთ თქვენ თანამშრომლობა, რასაც არსებითი მნიშვნელობა აქვს. Და ბოლოს, მთავარი ჩვენთვის გახლავთ ის, რომ ვეძებთ ახალ პროფესიონალებს, არ ყვაყოფილდებით მიღწეული. Თუ არა ეს, მაშ რითი აიხსნება ის, რომ კალბატონი მაია ბუდუკია შეემატა ჩვენ პროფესიონალთა რიცხვს. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და გააცხადოთ, რომ იმედის კლინიკა ამ კუთხით კიდევ გააგრძელებს მუშაობას. დაწესებულების ნორმალური ფუნქციონირებისათვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ ვინ მორიგეობს, რა მორიგე ბრიგადებია დაწესებულებაში, სამშობიარო სახლში და როგორი პროფესიონალებისგან არიან ისინი დაკომპლექტებული. Მოდი თავიდანვე ვიტყვი, რომ იმედის კლინიკაში ერთხელ და სამუდამოდ გადაიჭრა აყვანილი, ეგრეთ წოდებული აყვანილი ექიმის პრობლემა, რომელიც ძალიან აქტუალურია დღეს საქართველოში, რატომღაც მუდური გახდა ეს და მე სული პასუხისმგებლობით ვამბობ, რომ არ საჭიროებს იმედის კლინიკაში მაინც და მაინც ექიმის აყვანა პაციენტს. Რატომ? იმიტომ, რომ თითოეული ბრიგადა, თითოეული მორიგე ბრიგადა უმაღლესი პროფესიონალებით არიან დაკომპლექტებული. მარტო ის აზრის, რომ ყველა ბრიგადას ხელმძღვანელობს მედიცინის დოქტორები, აკადემიური დოქტორები, საკმაოდ დიდი სამუშაო სტაჟი და გამოცდილება. თითოეული მათგანი სხვადასხვა სამუშაო ადგილზე იმედის კლინიკამდე იყვნენ წამყვანი მეანგინეკოლოგები და ამ პოზიციას ინარჩუნებენ დღესაც ჩვენს კლინიკაში. ბრიგადა, მორიგე ბრიგადა შედგება არამარტო მეანგინეკოლოგებისგან, არამედ ნეონატოლოგებისგან, ანესთეზიოლოგებისგან და საშუალო მედპერსონალისგან მოქცეულია, რასაც არსებითი მნიშვნელობა აქვს. ბრიგადებს ხელმძღვანელობენ მედიცინის აკადემიური დოქტორები ზვიად ხოშტარია, გია გაბრიჩიძე, მაია სუხიაშვილი, გიგა გურასპარი. ესენი არიან ის ხალხი, რომელთაც შეუძლია მშობიარობის დაწყების მომენტიდან მარტო მშობიარობა დღევანდელი გაიგვაინების მიხედვით და დაამთავრო მშობიარობა იმ შემთხვევაშიც კი, თუ რაიმე გართულება მოყვა მშობიარობის პროცესში. ასე რომ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი მორიგე ბრიგადები და არამარტო ჩვენი, არამედ შეიძლება ყველა დაწესებულების მორიგე ბრიგადები დაკომპლექტებულები არიან უმაღლესი პროფესიონალები, მე ვამბობ, რომ იმედის კლინიკაში მაინც და მაინც ექიმის აყვანას თქვენ არ საჭიროებთ, მაგრამ თუ ასეთი სურვილი გექნება, არც ეს არის პრობლემა. სამშობიარო სახლი იმედის კლინიკის კიდევ ერთი სიახლე მთელი ამ 15 წლის განმავლობაში გახლავთ ის, რომ განსხვავებული სერვისი გვინდოდა შემოგვეთავაზებია თქვენთვის. როგორც აღმოჩნდა, ეს განსხვავებული სერვისი მხოლოდ თქვენზე მორგებული უნდა ყოფილიყო პატივცემულო პაციენტებო და ამიტომ რამოდენიმე პროექტი და პროგრამა ფუნქციონირებს ჩვენი სამშობიარო სახლის სინამდვილეში. მე ტყუილის თქმის უფლებას არავინ მომცემს, უბრალოდ ზედმეტ თავდაბლობაში არ მინდა ჩამეთვალოს, მაგრამ მაინც ვიტყვი, პირველი იყო იმედის კლინიკა სამშობიარო სახლი, რომელმაც შემოიღო ისეთი მნიშვნელოვანი თანამდებობა, როგორიც გახლავთ პაციენტთა ომბუდსმენი, ანუ პაციენტთა უფლების დამცველი და ასე გასაგებია, ეს იქიმი კი არ წარმოადგენთ ჩვენ ამ თანამდებობაზე, არამედ ძალიან პრინციპული, ძალიან აქტიური ჟურნალისტი ქალბატონი მეგი საჯაია. მინდა გითხრათ, რომ პირველი პროექტი, რომელიც ჩემს მიერ დირექციის მიერ იყო ხელდასმული, გახდა სწორედ ეს საკითხი და აი იქიდან მოყოლებული, თუ აღვწდები, ეს იყო 2006 თუ 7 წელი, აი ჩვენთან ეს ინსტიტუცია მუშაობს და ძალიან ბევრ საოჭოფო თუ ფსევდოკონფლიქტურ სიტუაციაში დაგვეხმარა და სწორ გზაზე დაგვაყენა. აბსოლუტურად მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც შემდგომ უკვე დავიწყეთ, ეს გახლავთ ისეთი რამ, როგორიც არის პროექტი SOS. რას ნიშნავს
ჩვენთან ნავშობიარები, ან ნაკისრალი, ან ნაოპერაციები, ქალის თუ ლოგინობის 40 დღემდე რამე გართულება აქვს და იგი სტაციონარს საჭიროებს აკვლევას, აბსოლუტურად უფასოდ ხდება ეს ჩვენთან ყველაფერი. ეს იმიტომ კი არა, რომ სტაციონარს ან სამშობიარო სახლის ბრალია რაღაც გართულება, არამედ იმიტომ, რომ შენი ოჯახის წევრს ტკივა, ჩვენი ოჯახის წევრს ტკივა. შესაბამისად, იძულებული გავხდით ეს პროექტი აღემუშავებინა. არც ისე ბევრი ქალბატონს უსარგებლია სოსით, იმიტომ რომ დიდი გართულებები ჩვენ არ ქონია, მაგრამ ვისაც უსარგებლია, არ მომცემს ყოველის თქმის უფლებას და დამეთანხმებით არ საკითხებს. მნიშვნელოვანი პროექტი გახლავთ, პროექტი ერთგულება, რომელიც მოიცავს ქალთა კონსულტაციაში ჩვენთან აღემცვლაზე დამდგარი ორსულების აბსოლუტურად სულ სხვა სერვისით მომსახურებას. იქ არის ფასდაკლებები მშობიარობაზე, საკეისრო ქვეითაზე, ვინ ჩვენს ქალთა კონსულტაციაში დგას აღემცვლაზე, ეს იმათ ეხება. ამავე დროს ორსულთა ანტენატალური ვარჯიშები, რომელიც თავის მხრივ კიდევ ერთი ნოვატორული პროექტი გახლავთ, აბსოლუტურად უფასოა მათთვის. რა მნიშვნელობა აქვს ორსულთა ანტენატალურ ვარჯიშებს, რა მნიშვნელობა აქვს ორსულთა სკოლას, ამაზე მე მგონი არც დედის სკოლას, ამაზე მე მგონი არც უნდა ვსაუბრობდეთ და მოგძანდით და დარწმუნდით, რომ აი ეს პროექტი ფუნქციონირებს და მიიღეთ ყველაფერი სიკეთე ის, რაც ამ პროექტით არის გათვალისწინებული. ძალიან ბევრი ორსული, ვთქვათ, ორსულობის დროს ფორმას კარგავს, იმატებს წონაში და ამიტომ იძულებული გავხდით შეგვემუშავებინა პროექტი ორსულთა სწორი ყვება. ამას არსებითი მნიშვნელობა აქვს, რამე თუ დაიბეჭდა ბუკლეტები, ეს უფასოა თქვენთვის აბსოლუტურად, სადაც არის დიეტეტიკა, დიეტა გაწერილი თქვენთვის და აი ამ ეს პროექტიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მოკლედ, თუ შევაჯამებ აი ამ საკითხს, მინდა გითხრათ, რომ დღენიადაც იმედის კლინიკის ხელმძღვანელობა და დირექცია ფიქრობს იმაზე, რომ თქვენზე მორგებული კიდე რა პროექტი შეიძლება ავამუშაოთ. და ბოლოს, ყველაზე მთავარი პროექტი, რომელიც აუცილებლად აღნიშნეს ღირსია, ეს გახლავთ ის, რომ სამშობიარო სახლი და პედიატრიული საავადმყოფო ერთ ჭერქვეშია ამოქცეული და ეს აპრიორად იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ძირითადი საფიქრალი გახლავთ უსაფრთხო დედობა და ბედნიერი ბავშვობა. ამ ბოლო ხანებში ძალიან გახშირდა ჩვენთან შემომავალი ზარები იმ თემასთან დაკავშირებით, რომ არ ვართ თქვენს ქალთა კონსულტაციაში აღრიცხვაზე, შეიძლება თუ არა გადმოვიდეთ თქვენ ქალთა კონსულტაციაში და მივიღებთ თუ არა ასეთ შემთხვევაში პროექტ ერთგულებაში მონაწილეობა, და მეორე ტიპის შეკითხვა, არ ვართ თქვენს კონსულტაციაში აღრიცხვაზე და შეიძლება თუ არა იგივე პირობებით ვისარგებლოთ თქვენ სამშობიარო სახლში მშობიარობის შემთხვევაში, რაგითაც სარგებლობენ თქვენ კონსულტაციაში აღრიცხვაზე მდგარი ქალები. ორივე შემთხვევაში პასუხობ. პირველი, თუ გნებავთ სხვა ქალთა კონსულტაციიდან ორსულობის დროს ჩვენთან გადმობძანება, ეს უპრობლემოდ შეიძლება მოხდეს და ასევე მიიღებთ პროექტ ერთგულებაში მონაწილეობას და შეგეხებათ ყველა ის, ასე ვთქვათ, შეღავათები, რომლებიც ამ პროექტის ფარგლებშია გაწერილი. ეს ერთი. მეორე, თუ თქვენ არ აბრძანდებით ჩვენთან აღრიცხვაზე და სამშობიაროდ მოგბრძანდებით, ხოლო რასაკვირველია, ისარგებლოთ ყველა იმ პირობებით, რა პირობებითაც სარგებლობს ჩვენთან ზოგადად მშობიარე ქალები ჩვენი აღრიცხვაზე მდგომი თუ არა. ასე რომ დაბრკოლება ეს არ არის, რომ თქვენ სხვა ქალთა კონსულტაციაში ხართ აღრიცხვაზე და მშობიარობა არ შეგიძლიათ პირიქით. თქვენ გაქვთ თანმდევი, ეგრეთ წოდებული გასვლა-გამოსვლის ბარათი, სადაც აღწერილია თქვენი ორსულობის მიმდინარეობა, ეს არის მოკლე შინაარსი, ასე ვთქვათ, გასაგებენაზე თქვენი ორსულობისა, ჩვენ ვეცნობთ ამას და არანაირი პრობლემა არ არის მშობიარობის მიღებისა ამ შემთხვევაში. ასე რომ მე მგონი თქვენი ინტერესი ჩემი გამოსვლით ძალიან ამოწურე. კარგად მზადდებოდეთ კომოლ შეკვეთას.